მოგესალმებით ძირფასო თელემაყურებლებო, ჩვენ ვართ სტუდიაში გზაგასაღრთან, ჩვენ ვაგრძელებთ გადაცემათა ციკლს ბიბლიური გზაჯვარედინები და დღეს სტუდიაში კვლავ მოვიწვიეთ ამ თემაზე სასაუბრო ბატონი გიორგი გუასარია, თეოლოგი, თქვენ კარგადიცნობთ გიორგის ამ ციკლს გიორგისთან ერთად მივყვებით. დღევანდელი ჩვენი საუბარი იქნება მამამთავარი იაკობის შესახებ, ჩვენ ხოლოდ დავიწყებთ საუბარს, ალბათ რამოდენიმე გადაცემა დაჭirdება რადგანაც იაკობი არის განსაკუთრებული აა ფიгура, ძალიან ბევრი საინტერესო რამ უკავშირდება მის ცხოვრებას, ჩვენ ძალიან ხშირად ხვდებით წმიდა წერილში. სიტყვებს უფალი ღმერთი აブラამისა ღმერთი ისაყისა ღმერთი იაკობისა, იაკობია სწორედ, რომლის სახელით შემდგომში ისრაელი გახდა და ისრაელი ეწოდა ერს. აა ასე რომ საკმაოდ ფართეა საკითხები, რომელიც შეიძლება უკავშირდებოდეს მამამ თავიაკობს. გიორგი დიდი მადლობა მបძანებისათვის და მადლობა მოწვევისთვის მეც სამადლობელი ვარ. იაკობი დაარქواس ისაკმ და რებეკამ, თუმცა მეერე ღმერთმა დაარქვა მას, სხვა სახელი ისრაელი და ამ ისრაელის სახელით დღეს ჩვენ ვიცნობთ ერშ ოदितგანვე ეს სახელი დაარქვა ამ. ჩვენ ეს სახელმწიფოს ამგვარად ეს კიდე დიახ, ამგვარად ეს კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს, რაოდენ დიდი და მნიშვნელოვანი არის იაკობი ბიბლიურ თხრობაში. ის ქეთანის ისტორიაში, მამアンドრია იაკობის შესახებ, შესაძაც იწწერს მთა წერილს აუბარს, თხრობისასაც იგზნობა, რომ იწება რაღაც ახალი. ახალი არა, თვითობრივად არამედ საფთუგანგებულების რეალიზების თვალსაზრისით. ახალი მამამ თავალი გამოდის ამ ყვაწევას პარეზე. თითქოს და თავიდან არ ვიცით. რა მიმართულებით შეიძლება გაგძლდეს, მაგრამ აი ძალიან სიმპტომატურია. თვითონაი ამ ჩვენ ციკლს გსაჯვარედინი ეწოდება, ეი კომის შეხრობაში ჩვენ მართლა ძალიან პეიკს აჯვარედინს ხვდებით. თამამად შემეძლია ვთქვა, ფხეს მე დასახელებულ სამ მამამ თავართა შორის ყველაზე მეტად საჯაროდ ისტორით მომთავამოა იაკობ აгайარა. ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია. უბრალოდ ჩვენ მამონთავარი იაკობის შესახებ საუბარი დაიწყოთ ისე როგორც ბიბლიაში ახასიათებს ხოლმე. შობლებსაც შევეხოთ ვინ არის ის, საიდან მოდის. ეს არის ძე ისააკისა, ხოლო ისააკი არის ძე აブラამის. ჩვენ ვისაუბრეთ ისააკის ქორწინებასთან დაკავშირებით, ვისაუბრეთ მამონთავარ აブラამთან დაკავშირებით, ვისაუბრეთ მამთავარი ისააკის სამუღვაწეო გზის დასაწყისზეა ის მორიას ხარეში მთავზე, საკურთხეველზე დაწოლილი საკი, თავისინები დაწოლილი საკი. და აი, როდესაც ის საკეს ქორწინებაზე ვისაუბრეთ, წმინდა წერილი ჩვენ გვეუბნება საოცრ რამეს. აブラამის გარდაცვალების შემდგომ წმინდა წერილი საკი ამბობს, აი ეს არის ძე აブラამისა. ვიცით, პარაფერი ახალი ამით არ აქვს მწერელს თქვა, მაგრამ როდესაც ამბობს ის საკი არის ძე აブラამისა, ეს არის სათაური ისევე როგორც მოგვიანებით სათაური იქნება იაკობი აძე ისააკის. ანუ ჩვენ ვიცით ხომ რამდენიმე არიან, მაგრამ ძეობა, აღთრულის მომკუდრეობა. ეს დათათაურებულიც უნდა იყოს, ეს ხაზგასმული უნდა იყოს მოდგმისთვის. აი ამ ხაზგასმებია რაც მათემათხარების ახალბაშ წარმოდგენილ გენეალოგიაში ხვდებით. მათი არსაუბロス აブラმსის შეეძინა, არა მათსაუბロス აブラმსის ისააკი შეეძინა, rato ისფალი არ შეეძინა, მიდიამია. როგორ არა, შეეძინა, არა თავარი ისააკი შეეძინა. ისაკს ხო ორი შვილი ეყოლება, მაგრამ მაგრამ თავარია იაკობის შეეძინა. ეს არის მნიშვნელოვანი აქ. იაკობის შობა ძალიან საინტერესოა. ვინაიდან იაკობს და ესავი, ისინი ძმა, attupები არიან და სანამ რებეკა მათი დედა მოსლად იღებს 20 წელი ბერძია. და ეს ძალიან საინტერესო მომენტია ვიცით რომ ბერძიას არა და ბერძი იქნება ისააკი. ანუ თუ ისააკი აღზრდელებს აブラამის ძას, ჩვენ ისაუბრეთ ამ გადაცემაში. ისაკის ძოლმაც უნდა გააგძლოს აブラამის ძოლისКС-ა. კი, უნდა გავდეს. უნდა გავდეს ეს ეს ის დიასახლისი უნდა იყოს, რომელ ოჯახშიც მიისულება, სტუმარი რომელ ოჯახშიც უკვიდროს ღმერთი. ძალიან საინტერესოა რომ იაკობის შობა წინ უძღვის მშობლების ханგძლივი ლოცვა. 시베르ცის დასახსნელად. და ამ ლოცვაზე პასუხი ასეთი ხარ ცოტა თხובהი საინტერესო მიდის, მაგრამ რაღაცნაირად ბუნდოვანებადაცა გვაქვს რაც საეკლესე გეტიკაში სხვადასხვა ასრის გამოჩენის საფუძველი გახდა. რომ ამ ლოცის შედეგად ეუწება რებეკას და ისააკს. არა, რებეკას გამოცხადება რებეკასთან არის, ისა როგორც გამოცხადება સારასთან უნდა იყოს, დიახ. რომ ორი ხალხია შასიაში. ორი ხალხი არის ნიშნავს. ეპოქაში რომელსაც შौंსა აღვરોვთ. ეს ეპოქა ხასიათდება რითი, რომ ახალშობილი ძე პოტენციურად მოიაზრება ახალი ტომის მომთავრად. შეიძლება ესტომი 10 იყოს ხანგრძლივი, არც იყოს პრავალდიც ყოვანი და მალევე მორჩეს ასცებდეს, მაგრამ ვაჟი პოტენციურად მომთავრად მოიასრება. მაგაცა გვარს პირშო. არ არ ამარტო პირშო შეიძლება, აი მაგალითად ჩვენ ბიბლიოთეკაში პირშოები არა 12 ბელადი რომ უნდა გამოვიდეს, აა თქვათ აგარისაგან, თომელი მათგან შეიძლება შეიძლება ხო აღზევდეს, მაგრამ აი რაღაცაი გვარს მოდგმის მომთავარი ხდება და ასე განიღილება. და როდესაც რებეკა და დააფეგ ძიმდება, გამოცხადდება მას აუუწקס რომ შენს ზიახში ორი ხალხი ან ორივე იქნება მამამთავარი. რაღაცნაირად აი ის აგზე და ის მელზე რა თქვა მი ერთმანეთის პირი-პირი ცხოვრობსო. არაფერთ ნაკლები, არა ორივე დიდი მამამთავარი იქნება. მაგრამ ამ სი დიდი შორის, ამ სიディアდე შორის, აი ამ მამამთავრობაში ერთი განსხვავება იქნება, რა, უფროსი დაემორჩილება უმცროსს. ანუ ჩვენ ფუპებს შოპ, მაგრამ ის მეორე დრომელიცი ხილავს ღვის sinarles. ის მეტი იქნება ვიდრე ის, ვინც პირველად ღვის sinarles. აი ეს ძალიან კარგად ახსნოს რებეკას თელეცხოვრების განმავლობაში. აქ ისმის კითხვა, ის უთხრა რებეკამ თავის ქმარს ამ გამოცხადების შესახებ. "საბარაუდუ უთხრა, თუსა მოგვიანებით ნახავთ, რომ ის აქვს რაღაცა ისეთი ისეთ თხრობა იქნება, რომ აブラამთან დაკავშირებითაცაა, აブラამიც რაღაცა ვერი თვალის წინებს და საラム გაითვალისწინებს. ის საકેბერ გაითვალისწინებს, მაგრამ რებეკა გაითვალისწინებს. აი ეს ჩვენებს. ეს ძალიან საინტერესოა, თვისების აღსრულება. ისაკის ნებაზე რო ყოფილიყო, ხო არ ხო ამ მოხდებოდა. ამითაც ძალიან კარგად დაჭას ამандრია ის დეტალი, რომ ოდესსა ჩვენ ბიბლიოთი ოჯახს საუბრობთ იმ ოჯახზე, რომელიც ოჯახიც რაცა საზომია იმ ურთიერთობისა, რა ურთიერთობის შედეგადაც ღმერთი მკვიდრობს ხო ამ ოჯახში, ღმერთი აკურთხებს ამ ოჯახს. ერთერთი ნიშანი ეს არის. რაღაცა გვალდებულება ღვთისახურებისა ვიღაცაზე კი არა, არა მთელ ოჯახს ეხება ეს. მთელ ყველას ეხება ეს. ცოლსაც, ხმარსაც, არ არის ხომ ეს ასეთ შეხედულებები რომ ეს ამის საკმე არაა ეს და ეს იმის საკა, არა ეს ყველა საკმეა. საყოველ თავა ოჯახის წევრებს შორის ეს ყველაფერი და ძალიან საინტერესო გახლავთ სწორედ ის რომ თელი ცხოვრება ეს რებეკა საქსოს და ისაკს რაღაც მომენტში თუ მიგულიცხოთ იმას რომ საბარავდოთ რებეკა მოთხრა ქმარს ამ გამოცადების შესახებ რაღაცა მომენტში ეს დაავიწყება მოუვარდება თავიდან ისე როგორც აブラამი ძლიერ გახარებული იყო სწორედ ის საკეთეთ ის უზუს მოწდა და სწორედ იქ არის ძალიან ასე ვთქვათ ფხიზლად საউცარი ხალბატონის სარა ახლა ჩვენ შესაძლოა საუბრობთ აブラამზე, საუბრობთ ისააკზე. ჩვენ კონკრეტალად აブラამის გვიკოს ჩვენ აブラმის შობის შესახებ არ ვიცით არაფერი და რაღაცა ის უკვე 75 წელს ასახში დადგება, ამოღვაწევა გზაზე და ჩვენს დაკავებულობას აქიდან იწევს. გასაგებია ისააკი ციბერცი შემდეგომიშვა. სარა ბერძია და შემდგომი შვა, მაგრამ აქ უფრო აქცენტს ვაკეთებ იმ დიდებულებაზე, რაც ამ ქალბატონს მიეძღნა ღვთისაგან. ასე ვთქვათ, ის სააკეთკაგკურებას ვიწყვეთ, უკვე ოდესაც ის საკურთხეველზე დაწვა. აი, იაკობ მამამთავარზე გაკურებას ვიწყვეთ დედის მუცლიდან. ამითაც განსაკუთრებული პატრიარქია ისა. და წელოში წერია რომ შესაძ რებეკა ბერძიმეთ არის და იმას როქვია dads ეს კომები ერთმანეთს ეჯაჭგურებიან. რაღაცა კონფლიქტი არის, მათ შორის რაღაცა ძილობარის დედის ძიახში ვე. ეს ძალიან საინტერესო უצობაა წმინდა წელში, ნედა ეს არის პირველი შემთხვევა, პირველი შემთხვევა, ოდესაც აი ეს წმნდა წინ მინიშნებულია, მოკმედებითად მინიშნებულია, самоуმავლო გამორჩეულობა, აა მომავალი შუბისა. კონტრასტი მათ შორის ქინაგანი თავიდანვე არის აი სხვაობა. კი, იერემიასთან ერთོས་ ოფალო მის დედის მუცლიდანვე გამორჩეული ხო? ხა რასაკეთებდა იერემია დედის მუცლში? არაფერს არაკეთებდა, ის არაკეთებდა, იმას სასასვლაკეთებ ჩვენ. ძოდელობდა, როდის დაიბადებოდა. მაგრამ ეს გამორჩეულობის ნიშნები ასახავს ხოლმე, აქვს ხოლმე გარკულ ადამიანებს წინ და წინ ღერთი განიგულებს ამას და მის სამს იძლევა ხოლმე ამნიშნავს ეს არის იაკობი კი ერემია მოსესთან და კავშირებით ვიტყოთ ჩვენ მოგვენებით ამას ჩვენ საეკლესიო იმას ისტორიაში ვიცი წმინდანები თავიდანვე რაღაცა ნიშნით არიან გამორჩეულები არიციან რა თქო მაგრამ გამორჩეულები აი მაგალითად გეგოლ ხანცელზია ხო წმინა გრიგოლ ზია საბავშვო სათამაშოები არიწაცებდაო ხო არ არის ახლა ეს ბავშვი უნდა ერთობოდეს საბავშვო არა წმინა გრიგოლი ბავშვებიდან ეს ხო წმინა ნიკოლოზი ბავშვებიდან ეს ხანაირია ხო, არის არა, წუდა გიორგი ვთაწმინდელი, ხო, ბავშობიდან რაღაცა შეემთხოა ისეთი, რაც უნდა რაც უნდა დაიმახსოვრო. ყველაფერე, ყველაფერი ძალიან ნიკريبება, ხლამაზერ არ გავაგძლოთ საუბარი, მეერე გוכრება ჩვენ ამაზეს საუბარი. საოცარ საოცარ იმაში, რომ შესაძლოა წუნა დედობალთან დაკავშები და თქმის ყველაფერს იმახსოვრობს და სულა ყორდება, араზოსარი ვიწკებს და სუფghis ლატარეს, სუფghis და სული იმახსოვრობს ამას. აი, რაღაცა ყოლა წუნა დედოფალი თავისთავში შეკريبავს, აი ამ სიფხიზდეს თელწველახვისეული, ბოლოდინის სიფხიზდეს, რომელ საცხანდახან ქონდა თავისი, ასე როგორც ჩამუხლები ქონდა თავისი პრეცედენტები თუ არავინმე შემწე აა თქვაც სხვანაირად წარმოთებოდა საკუთო ისტორია, ყოველდღე და დავხედავთ თელი სიცოცხლის ციფრxls და მარშველ ცოტა მოგვიანებით აუცილებლად ვიტყვით. მაგრამ შასე, როდესაც რებეკა დაფეგვძინდება 20 წლიანი, ისაქი ციბერტის შემდგომ და ხანძივილოზე, განსაკუთრებულად ის უსულოს ისააკი, ისაც უსულო ასე ვთქვათ, ციბერტისაგან დახსნილ იქნას. ხრმები ეჯაჯგურებიან ერთმანეთს, არის გარდამოცემა, იუდაურციახში ეს გარდამოცემა, როდესაც რებეკა ჩაეवली და ოსაკერპოებსო, ერთი ყმაერხეოდაო, ხოლო ისაც ჩაეवली და აブラამის და ისააკის მენაგებოს სამცხოპლებსო მეორე ყმაერხეოდაო. მოწელშია ხო? ხო, დაი ნახლესセミ კრთება დედის მოწელში, რომელსაც ყოლა წვიდა დედობალი მივა ელისაფეთა, ხო? რაღაცა მადლი ხვთვისა შეეხება, ყრმას და ამ სიხარულს გამოხატავს, ხო? რაღაც აი, აი ამ სიხარულის და აი ამ იმის, ეს თავის თავაც გადაი უდაურ და მოკიდი, უდაურ გადამოწმებს დამოკიდებულებავ, inaidan ჩვენიიც თხრობის შემდგომ რომელი ყრმა რაგზას დაატკება, მაგრამ თვითონ ეს მომენტი რებეკასაც აქვს საინტერესო, inaidan ეს ხალი 20 წელი არის, ბერძი, უცებ უნდა გაუხარდეს და ფეგძილდა და იმდენად წუხდა ამ ჯაჯგურით რომ ნესრო-რესრო მქონოდა უნდა დასრულო. ანუ რაღაცაი მთელი ფეხგძიმობა ატარებს, ну ყოველ შემთხვევაში ჯაჯგური რო შეძლეს ამ ხმება, იქიდან ესკალი ატარებს რაღაც წუხილში და ამ ტანჯვაში და ну აღარ შეუძლია შეწუხდა ძალიან. ძალიან ძიმეის ფეხგძიმობა. შობიარობა ძიმი აქვს. დაიბადება პირველი ვაჟი და მეორე ვაჟი იბადება რაღაც არაბუნე ხელით წიმოდის. ანუ ძალიან რთული შობიარობაა კრებეკას. მეორე ბავშვი მოდის ხელით წინ და მის პირველი ბიჭის ხოსლზე აქვს خیلی ჩავლებული ეჭიდაობა არ უშვებს არ უშვებს რაღაცა تشილობა აქვს ამ تشილობას გამოხატავს შობის დროსაც კი და გარდა ამ შემდგომში ხასიათება ესავე როგორც უხეში მონადირე და რაღაც დაწებლური ბუნების მქონე და იაკობი მამის ზიახში არის და წნარი უხმო და შემსრულებელი ყოველפריს эз карэгунული სახე мати და შინაგანი აბსოლუტურად გაფირისpiro ის რაღაცა მსუბუქი აზრებით ესაი მომენტალურად небосокоმდებარება ემორჩილება იაკობი მიგზნუსებлос რაღაცა ეს მისი მიცემული პირველობა იოლად რაღაცაში გაცवला და იაკობი ამ დროს რაღაცა აღрма ხწაზე გას რომელიც მერე შემდგომში მას აქცევს и много menggambarkanт аям а мамთავრების ხაზზე. კი ძალიან საინტერესოა გეთახხვებთ, ანუ აქ საქმეც ეს არის, აი ბიბლია ამას ყოველ ახალი აქვს სიმაღლიდან ეს ასე ასე ჩანს. სწორედ რომ ამ ჭიდეობაში ჩანს ძალიან დიდი რამე, ძალიან მშრულოვანი რამე. ბიბლია არა ორაზროwna და პედა პირითქვეს, ამის პირველი, რომელიც დაიпад, არის თმიანი. თიანა თმიანი, ხოლო მეორე, რომელიც, რომელიც ასე კოსია ხელი ჩაჭიდებული არის უთმო. აი რა შეჭirdება ახლა ბიბლიას ამის თქმა, ხო? არა ჭirdება. ძალიან მშვენრო რაღაც გეუბნება ამithრომ. ეს თმიანობა ბიბლიაში არა ყოველთვის, ოდესაც ჩვენ ამობ სიმბოლოზე, სიმბოლოს არ აქვს აღალდებულება ყოველთვის. ам თავის სახით გამოჩდეს ალექსანდრული სკოლის ალეგორიზმი ერთ-ერთი კრიტიკისაგანი ამიტომაცი ყანტიოქილების ხრიდან სწორედ რომ სხვა და სხვა ადგილას სიმბოლო არ არ მუშავობდა ის ამ ადგილას მუშავდა თორე იგივე სიმბოლო რა არონი მაგალითად ხო ჩვენ ვისაულოთ არონი хан ფარული ანგელოზის სიმბოლოა хан مسیის სიმბოლოა хан არის სიმბოლოა და ანტიოქელები ამ ბოლბოლა გაგაგებილწა არავინ არონი ვინ არის და ამიტომ უკვე ოდესაც вохта, халкедонის კრებიშენგომ ამორიის სკოლის, ასე თქვაт, აა, აზროვნების შეთანხმება საეკლესიო გადასახელიდან ძალიან საინტერესოა ეს თმიანობა, უთმოობა ამ კონტექსში მხოლოდ და ამ ქულზე შეიძლება. ხა იმდენად რამდენადაც ჩვენ საეკლესიო ლიტერატურაში მამებმა იციან ეს სამა როგორი ცხოვრა, იაკობა როგორი ცხოვრა, დასკვნასაკეთებელ ამ სიმბოლოს თავაზობელო თმიანობა, სახე სიმბოლოა ვნებას შემოსილობისა. ხოლო უთმოობა მეორე შულის უთმოობა სახე სიმბოლოა ვნებ განძარცულობისა და ქუსლი სიმბოლოა დასრულებადობისა სადაც სრულდება თმიანობა სადაც სრულდება ვნებიანობა იქიწება უთმოობა იქიწება ვნება განძარცულობა აი ორივე ერთად ვერ იქნება ერთი უნდა დასრულდეს და მეორე უნდა დაიწყოს აუცილებლად ამიტომაც აი მაცხოვარიოდესაც საიდუმლო საერობისს ამბოს ფეხბანვის დეტალი როდგება და ა პეტრო როი იტყვის რომ არა მხოლოდ ფეხიანები თავი ჩემი ხელში ჩემი არა მათ ხوارი იტყვის მხოლოდ ფეხიი გაქვს და საბა მე თქვენ ყოველ ფეხით გაქვს და საბა ის ნიშნავს ფეხი არის ესე კურსლი ეს დასრულებადობის სიმბოლო რომ მე თქვენ ძალიან გაგწმინდა ძალიან გაბასუფთავდა თქვენი აზროვნება მაგრამ დარჩა კიდე რაღაც ეს გადარჩა ეს გადარჩა და აი რა დარჩა და ევქარისტიის საიდუმკდებად დაგკინდება ახაც ეს კურსლი არის ამ დასრულებადობის სიმბოლო და წინაწილი წინაწინ გვეუბნება უნდა დასრულდეს ეს სამი რო დაიწყოს სიაკოპე უნდა დასრულდეს ვნება შემოცილობა, რომ დაიწყოს ვნება განწარსულობა. ანუ რაღაცა ცხოვრების წესი, რაღაც აზროვნების ფორმა უნდა დასრულდეს, რომ მეორიას ორივე ერთად ვერ იქნება. ეს ალბათ თან ყველა ადამიანის ცხოვრებაში შეხვდება ეს საკითხი. ამაში ვინც რაღაცა გზაზე დგას, ამაში ეტაპი მთავრდება, სხვა იწყება. ჩვენ დღეს ჩვენ დღეს იაკობის ცხოვრებაში ცოტა მეერეღირს ამაზე. კი, ცოტა მოგვიანებით გამამახვილებთ ყურადღებას, მაგრამ საინტერესო რა არის იცით, ჩვენ დღეს ხშირად ამ ბოხოლმე რა მოხდა მე. რაც არსებობს ხოლმე ციდასოს апоკალფსი რაც არის ხო? და მოხდა მე. საქმეც ეს არის ის მოხდა რომ სანამ ის არის ეს მეორე ვერ იქნება ხო? და კონფლიქტი გარდაუვალია. კონფლიქტი გარდაუვალია, ხო? ანუ ოდესაც რაღაცას შეხვლა ხდება, ან უნდა შევთავხედდეთ რომ ან რაღაც არ ვარგა და რაღაცა ვარგა და თუ ამაზე შეხხვდები და ყველაფერზე ვიტყოდო, ყველაფერი კარგია და მიღებულია და რა მოხდა მე? გამორიცხულია, ერთობა ექარ მოხდება და რანაირი თანხმობა ექარ მოხდება. სწორედ აი ეს შობადობა, აი ეს ძიმალბათ ეს იყო მიზეზი მამანდრი იმისა რომ რებეკას და ისაკ შვილები აღარ შეძენიათ. აი ეს ორი შვილი ყავდათ ხოლმე, ძალიან ძიმ შობიარობა ochonda. რებეკას და პირველ სutcnowდეს ესავი, თმიანსutcnowდეს ესავი, ხოლო ამუთმოსutcnowდეს იაკობი. ესა ისა იაკობი რომელზეც ჩვენ ვსაუბრობთ. პირველი აბსოლუტოდ ნორმალური დებადაა, პირველი შობია რობარ არის პრობლემა, აი მეორე, რომელსაც კი ახალ გადაყვა რებეკა. აი ეს აი ეს ტკივილიი ახსოვს რებეკას, აი მტკივილზე უცინას არ მეტყოლეს მასო, აი აი შეიძლება მნიშვნელოვანი. ამას უნდა დააკოდეს, ამას უნდა უყუროს. იმიტომ გზა ჯვარედინი სწორედ გზა ჯვარჩევანი გასაკეთებელია. სწორედ ის არის. სწორედ იქ იქნება. თითქოს აი სულ ესეთ ფიქრებს იწოს. თითქოს ესავი არის злиери што. იმიტომ რომ ეს არის უკანა არ დაიხევს, მებრძოლია რაღაცა ეს რაინდული სული მონადირე, ხო? და თითქოს აი એમ გაუტანელ გარემოში რაც იქ არის. სწორედ ეს ეს არის საშირო იმის თვის, რომ გასაფიქროს ისადი გაყვა ბარიოჩი. ერი, ხო, ერი გაიყვანოს, გადაარჩინოს. ოჯახს მიხედოს, ოჯახს მიხედოს, თუმცა აი მანდარი ყველაზე მეტად არჩევან. საკმაოდ ცეს არის, საერთოდ აბსოლუტურად მართებულად ვძალებს. უნა წერილი აქ იწევს საერთოდ საუბარს. საურს საურს, საკითხს ასვავს. იტყვის რომ ესავი იყო მონადირე ველის კაცი. და ეკიბი იყო კარავში ფხორის სრულე. განსხვავებაა ეს. აბსოლუტურად სხვადასხვა ნიშნებია ეს. რადიკალურად ორი სხვადასხვა. თყोपები არია. აბსოლუტურად განსხვავდება არაფრით არ გვანან ერთმანეთს. ერთი დედამამიო ხა რა ინტერესო რა არის ჩვენ ვისაუბრეთ ამაზე რომ ესეავი მონადირე როგორც ხვენ აღნიშნოთ ეს ნიშნავს რომ ესა მოხერხებული ტიპია იჩის რა მქონდა როგორ იცხოვოს რა იჩის კაკანათისა და გოსანადირეთოდ ის წავიდეს ვისთან რა ურთიერთობა კონდეს ვისთან უნდა ტკვილი სიტყვა აქვს ვისთან უნდა იჩის ამასო ფლსული კარგად ხა აი აი კარგად გძნობს თავს და იჩის როგორ როგორ უნდა იცხოვოს და ისაგე სწორად ამასაცაც სრულად გếpას აი ამან უფრო სწორში ხო აი ამან ichts რააკეთოს გესმის აი თავისი ბუნებრივი მონაცემებით ჩამოყალიბებული ოჯახის თავი აი ამთობამაც ყველაფერს იაკობი არა იაკობი კარვეუშის ის იქ ფუსფუსებს და რაღაცნაირად აი ამ კარვეუშში ცხოვრობი კაცია ისა იაკობს თავად როდესაც ეუყუროს ახლა ესადმე რო გავუშვა შეიძლება დაიკარგოს კიდევაც ამას ამას ვერანთ მაგრამ ნახეთ ძმナწელი ლაზი აკეთებს აქცენტს სრული კაცი როა იაკობი ეს იმას ნიშნავს რომ კარავში ცხოვრება ეს იმას ნიშნავს რომ იაკობი მწლეტელობითი ცხოვრებით ცხოვრობს რაღაცაზე ფიქრობს აზებზე არ ფიქრობს ესავი განა ის რომ ესავი რაზეც ფიქრობს ის აფიქრალი არა როგორ არა საფიქრალია იაკობი მთელი ცხოვრება ფიქრობს ოჯახ როგორ მიხედოს პარა როგორ გაამრავლოს საჩო საბადებელი როგორ კონდოს ოჯახს განა არ არის საფიქრალია საფიქრალია კი ესავი განა ਉმ ნიშნალურ ამეზე ფიქრობს, არა ნიშნលოვან ამეზე ფიქრობს, მაგრამ თਵარი ავიწდება. აი, მთავარი არ ავიწდება იაკობს. რა არის მთავარი? იაკობი ჭეთულობითი ცხოვრება თავის თავში გულისხობს ამას. რას ნიშნავს აブラამის ცხოვრება? რას ნიშნავს ისააკის ცხოვრება? რას ნიშნავს, რომ რაღაცა უნდა გააგძლოს მისმა ძმა ისაომა? იაკობი უკვირდება, ჩვენ თავისტოს ხომას დავიწყეთ საუბარი. რაღაცა სიხლძია საუბარი. კაცობრიობის ისტორიის განშრაზე ტანჯარო გაჩდა და ტანჯოა სისხლით განიმარდა. შემდგომ ჩვენ ვისაუბრებს ეს ყველაფერი მოდის მოდის ამათ ცნობიერებას, ამათ რელიგიურ ცნობიერებას, ეგ ფორმერებას, ეგ ცნობიერების ფორმირება, სწორედ ეს დეტალები მაშובה და იაკობისემატება კიდევ ერთი ცოდ ინფორმაცია, რომ მამამისის მამის სახლში ასეთი ქურთხევა გაშხერთა, იკურთხეოდიან შენ და მე ყოველი ტომლი ქვეყანესანი. ეს სისხლი, რომლის სისხლის შესახებაც ცოდნა იყო, ეს სისხლის შესახებაც ცოდნა, კაფანტულია, ყველას აქვს მსხერპლი, სადაც სისხლი იღურება. მაგრამ არც ეს სისხლს არ მოყვება ისინაarsi, რითაც აბრაამთან გამოცხადებით გაცხადა ეს სისხლი. მე სისხლი უბრალოდ სისხლის დაღურაკი არ არის, რაღაცა რიტუალური, არა, კმედიტია, მაკურთხველია, არა ვიღაცის, არა რაღაცის, არამედ სამყაროსი მთელი კაცობრიობის და იააკობი უკვირდება, სoret რა არის ეს სისხლი, რა არის ეს ყოველი ქტომის კურთხევა, რა ნიშნავს, რომ ამგوارში უნდა მოხდეს ეს ყველაფერი? 라ცხოვების წესია ის, რითაც აブラამა ეს მიიღო, 라ცხოვების წესია, რითაც ისააც ეს გაუმეორდა. რა ნიშნავს მამამ შვილი აიყვანა დასაკლავად? რა ნიშნავს, რომ შვილი მამის აყვა და დაუწვა დასაკლავად, თელი იაკობის ხოვრება, აი ამაზია ჩაჭიდებული, ამასო ამას წურეც ამას იძიებს იმ დროს ოდესაც ეს სამკან ესო ეს სამა ზუსტად იგივე იchitz მაგრამ ესავე ამაზე არ ფიქრობს ესავე ფიქრობს როგორ მოეצღოს იაკობმაც იchitz მაგრამ იაკობი ფიქრობს რას ნიშნავს ყველა ანუ ერთი და იგივე მოცემულობა მაგრამ პრიორიტეტებია სხვადასხვა იაკობისთვის პრიორიტეტია ღვთისხოვრება ეს მას კი არ ნიშნავს რომ ამ ქვეყნიურის არა არა აინტერესებს ეს პრიორიტეტიული სხვა რამეა იმიტომ, თოთაც ესავისაც პრიორიტეტული ხდება მქონე. აი აქ წმინდა წერილი იწખებს საუბარს იმასთან დაკავშირებით, რომ რაღაცნაირად იაკობს უჭდება აზრი. აი, როგორ შეიძლება ასეთი აზროვნების ადამიანი, რომელიც ესავია. შეინახოს ის მსახურება, რამსახურებადს გახდა ამ კურთხევის მიხების წინაპირობა. ესავის შოვრების წესი რაღაც არ გავს აブラამის შოვრების. არ გავს ისააკის შოვრებისაც. სწორanaisა შოვოს ეს კაც სხვანერა დაზროლებს ეს კაცს. შიმშილობა რომ ჩამოვარდეს და ესავს აブラამივით მოუწიოს აეგვიპტეში წასვლა. რას იზავს ესავი და მისი ოჯახი? უკარო და ბუნდება და ღmertმა უთხრას ა მოკიდა ხელის შენშულს ამოიყვანე და მიკალიო. რას იზავს ესავი და მისი შვილი? სტუმარი რომ მოვიდეს შემოვა კი ესავი სახლში და დამკვიდდება კი დაკურთხებს კი ამ ოჯახს. აი ამ ყოლაფის ამ ყოლაფის დილემის წინაშე დგას იაკობი. პასუხებს ვერ იძლევა. ლოგიკა კარნახობს რომ არა, მაგრამ იაკობ ჭირდება ამაში დარწმუნება და საოცარ სცენას გვთავაზობს მთა წერილი, რომდესაც ესავი დაღლილი ბრუნდება ნადირობიდან, იაკობი შეხვდება, დახვდება შეჭამანდი, გაკეთებული აქვს cosmic შეჭამანდი გაკეთებული აქვს და აი ამბავი იმასთან დაკავშირებით, როგორ როგორ გაცვლის ესავი პირმშოობას საჭმელს. ახ rato ambo bamasm წუეს სცენას უნდა დაუკურთდეთ. ორი რაღაცას უნდა დაუკურთდეთ. პირველი, რატომ გადაწყვიტა იაკობმაそれ საკვევით გამოეცა და თავისი ძრახო. აქ ესასკი არა, სა, თვითო მართალია თუა, თავის თავს ამოწუებს, ესავისაშვალებს იაკობი. გამძერად მართებულად უყურებს თავისი ძმის ხოლებას, როგორც მიუღებელს იმ ქურთხევისაც, რომელიც ქურთხება აბრამამ მიიღო და ისაც გაუმეორდა. და უნდა მიიო მკვიდროოს ორიდან ერთმა ამ შემთხვევაში ჯერჯერობით ესავი არისში. საქმე ის არის რომ სხვა და ცნობილია იმ შერი ადამიანის რასაც არ ეკადრება. ესე იგი მას არ ეკადრება აა ცხორფების განვლობა. შეიძლება თუ მაცღარიც არ ეკადება. ოღო მაცღარიც არ ეკადება, ხო, აი, თუ ადამიანი აი შიმშილისგან გათანგული ადამიანი რაღაცას ამას მაინც არ გავაკეთებ, ოკმაპოზის გამო. ნუ ძალიან დიდია და ძალიან დიდი სულიერი ძალების პატრონია ის. აი ჩვენ გავიხსენოთ ასე მომბა აブラამის როშიმშილობა ჩამოვარდა გავიხსენოთ ძალიან კარგად და ძალიან ლოგიკურია რომ აブラმი მიბრუნდეს უკან კიდე უფრო დიდ უცხოებაში კი არ წავიდეს არა უკან მიბრუნდეს რაღაცნაირად ან თავისიანებს დაუბრუნდეს თუ ხალდეულთაურში არ ჩავა ხარანში მაინც აბრონდეს ყველაზე ლოგიკური ეს არის არა აブラმი კიდე უფრო დიდ გაუგებრობაში მიდის ეგვიპტეში ჩადის უკან არ ბრუნდება შიმშილმა აブラამს უარი ვერა თქმევდა იმ გზაზე რომელ გზაზეც გვერდმოვოხმო მას რომელ გზაზეც უთხრეს იკურტხეოდიან შენ დამ ყოველი ტომი ქვეყანის ან ეს ძალიან სიმპტომატურია ჩვენ ახლა არ გვითქვამთ თორე ისააკის ხრობაში შეძადგენა სიმშილი და ისააკის გადაწოლა ეგვიპტეში წასვლას აქ უკვე მამამისის გზას იმეორებს მაგრამ გვერდით იყოს არა შენ არ წახვალ ეგვიპტეში და უკვე ამ სიმშილობის იმას გადაიტანს თვითონ ქანაანის მიწაზე გერარის ქვეყნის מחლობლობაში აი ორი მომთავარი ცხოვრებაში შიმშილი არის სიმპტომატური. აი ახლა შიმშილის დეტალი. აი ეს არის. აი შიმშილი ზოს ასე ზოს ესავი ძгас, ზгас. ახლა ესევი ძгас, საცათვარად იძებს. ესევი ძгас აირჩიოს. ახლა ესევი ძгас ან გზა ჯორედიზა. შეერთოთ შორის იაკობის ზгас აჯორედიზა. ანუ ან გზა ჯორედიზა თუ ესევი კარი სული მიმართულებით გაუხობს, მაშინ იაკობი დაუბრუნდება თავის კარავს და თავის იმას. ანუ აქ გააჩნია მის აი წავა. მეორე დეტალი. აი იაკობის ეს ეს თავისებური გონებამახვილობა. ზოგიერთი ფიქრობს რომ იაკობ მას ყველაფერი გააკეთა სახლში არა მაგრამ არა იაკობი გზაზე დახტა ესაც ანო სახლში მოვიდოდა თორე სახლში რომ მოვიდოდა და იაკობს ახლა პიროვნებები წაეყენებინა ვინ ეკითხება იაკობსთან სახოძარი რა აქვს ესაც წავიდოდა რომელი მომსახურს ეტყოდა და საწოლს მომამზადებინებდა და შეჭამდა საწოლს იაკობთან არა იაკობა ისეთი კარემო შეურჩია ესაც სახლში კი არ დახტა არა გზაზე დახტა სამოს სახლში რომ სხვა გამო ალტერნატივა ანუ იაკობთან უნდა შეთახვდეს ანდა მშერი უნდა დარჩეს. არავინ არი ფიქრობს რომ ის ისაკის მო ისაკმა ეს არიცი საცახ ხდება. ეს ჩუმად გააკეთა იაკობმა, გზაზევე დახტა ესაოს. ისაკი უსინათლოა. ისაკი დედა რა ვერძება და ამ იმას აქვია თვალების შეძლობაც აკდებდა. და აი მოდის დააღლილი კათანგული ესსავი. აი ძალიან დააღლილი ნადიროვიდან და გზაზე ხედავს იაკობი თან რაღაც ისეთ საჭმელს ამზადებს რომ აი ეს სუნი როસ્પીშა ჭამად ის იმან უ საერთოდ რეცეპტორები ძალიან გაუღეზიანდა და ეს sabia უვნება ეგრო მაჭამეო მაჭამלך ცითელიმე ეს ამტომაც ეწოდავ მას ეტომი ადამიანის ცითლას ნიშნავს ძალიან ცოცხალი სენა ახლა ალბათ აი ყველა წარმოგიდოთ როგორ გახედა იაკობ მას სავს და ეუბნება იაკობი დაუთმოს მე შობა და მიიღებს საწვალს და ის გსაჯოელდინსაც ხომ წაეს მომაი ორივე ნუ იყვით რომ ეს არა ორივე ერთ გასაც საწვალე ორივე ერთ გასები ორივე ერთ გასს უბრალოდ ნაბიჯი უნდა გადადგას პირველი, გახსოთ აブラამეონებალო, შენ თუ მარჯნულ წახვალ, მე მარცხნულ წახვალ. ეხლა მას ელოდება იაკობი. ეს სამი თვე აქეთ გაუხოს. იაკობ მაგით უნდა გაუხოს და საუთსარი გადაწყვეტილება ესავის. რათ მთა პინშოობა თუ კი შიმშილით კვდები. ეცე? აქ შეიძლება ღირდეს თქმა, რომ ბიბლიურ თხრობაში ადამიანის მიერ ნაCTkო სიტყვას განსაკუთრებული მნიშვნელობა ეძლევა ყოველთვის და რაღაც მატერიალიზდება მე ხელმე და პირდაპირ თვალდახელს უო ხედავთ მეgren როგორი როგორი ხდება, ახდება ეს სიტყვა რეალობაში ხელმე. მე მივალ და ისაკის ქურთხევაზეც იგავ რა თქმა შეიძლება. კი, როგორი რაკი საინტერესო რა არის რომანდრიი, თქო ძალიან მნიშვნელოვანი მაგრამ თქო შეიძლება შესაძსა უბროთ სიტყვაზე და მაცხوارი მე იტყვის ხო, ჩვენ სხვა აქ ხო, ფუჭი სიტყვის შესახებ. სიტყვა ითესება ნებისმიერ ყველა სიტყვა ითესება შედეგი მოაქვს ყველა ამას ხან გძნობთ ხან არ გძნობთ ხან მეტად პквиნეულია ხან ნაკლება და ასეო სიტყვა ყველა სიტყვა ითესება ყველანაირი სიტყვა ითესება სიტყვისთვისებაა ეს და როდესაც ადამიანი ლოცულობს სწორედ აი ამ თესლობით არის წარმოოდგენს ადამიანის სიკეთის შეცახებსაც აღწევს ასეთ რამეს თესავს და პირიქით ძალიან მნიშვნელოვანია მე ყველა სიტყვა საკვდეგი თავისი ენერგეტიკა აქვს თავის დინამიკა ყველა სიტყვას აბსოლუტურად ყველა ურთიერთობას. ამა ჩვენ უბრალოდ ყურადღებას არ ვაქცევთ. აი, მაგრამ ძალიან შორს წავალთ, არ გვინდა ასე შორს წასვლა, თორე თუ კი ჩვენ ასკეტური ლიტერატურიდან დუმარების სათნოებას ამ ხვაწლ შევეხებით. ყველაზე თვალში საჩემი რაც დუმარების ხვაცთან დაკავშირებით არის ასკეტური ლიტერატურიდან გახლავთ შინაგანის სიმდიდრის მოხეჭა. აი, შინაგანად დიძდებ, აი, მაკარიე ეგვიპტელთანა გვაქვს 40 საფეხური ძინას სამეთყველი უ მე-40 ძინას სამეთყველი. აი რა 40 საფეხურიდან გაიარო რომ ძინას სამატყვის საფეხურზე მოიქცე. 29 მეტი რა არის? 29 არის დუმარება. თუ არ ისწავლეთ ამ დუმებავ ვერ ისწავილაფარაქს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი რამეა. შინაგან რაღაც საოცარი დიდი სიმძიმის მომცემელი. აი ეს სიტყვა რომელსაც იტყვის ახლა ეს ავი. თქმით და პირშოობა თუ კი სიგვდილი ყდები. აი თამამად შეგვიძლია ვთქვა რომ აქედან იწება კიდევ ერთი ნაწილი ვიბლიური თხრობა. აქ ყველაფერი გაიგო იაკობმა, რა გაიგო იაკობმა? ყურადღება მიაქცეთ და შეიძლება იაკობი იყოს გამგზა ის ესავე იყოს გამგზა ესავე ვერიქრება ამის გამგზა და მავამ თავარი ესავე ვერ იმემკვიდრება ხალხის ვერ ვერ იქნება ესავე ესავე ვერ შეგულწეს გაუწლებს ვერც ისეც ისტუმოს და რატო ამას ახალ ბიბლიას ძალიან საინტერესო რამს გუყთხეს ჩვენ ამას ამ გადაცემაში ვაგნიშნავთ და ვერანაირად ესავის საზროლება ვერ გულს ყოფს იმასო თუ ღმერთმა კიდევ ერთხელ თქვა მას შოსო რო კიდე ხალხთან რა იყოს და ვერ დაუკრა Вера פרוс гагац. Якобисац ეს გახდა ძალიან ცხადი, მაგრამ აქ არის ესეთი ძალიან საინტერესო დეტალი. ისაც თქვა თქვენთ. წმინდა წელში წერია ესავმა ჭამა, სოდა წავიდა არაფრა ჩაგდეს ყოფენ, რა არაფრა დარჩა არანო. ესავმა უღრળો და ისო. ხო. რეალობა ის რომ ესავმა პერუშეობა დაუგოს მოიაკობს, ეს იმას ხვანიშავს, რომ იაკობი მართლა პირველი დაიბადა, არა ეს სამი მაინც უფროსია. რაცა უნდა ველაპარაკო ახლა იყო, ვინ გისმენ შენ? ორი vart tqeshi vart და მერე დასვერდა ინცებს იაკობი ამას რომ მე მიმასავკენი. араფატარჩი აღმო თავია იაკობს გამოტყואה შეჭამათი. ესავი ასე ფიქრობს, ესავი მოხერხებულია მონადირეა. მოინადირა ახლა ეს საკვე მაგრამ იაკობისაცვის. იაკობი ყველაფერს მოანადირებინებს ახლა ესაც აღvndაც. გაიგოს. გაიგოს, რასნიშნავს მისი ცხოვრება. რა არის მთელი სამამავთავრო ყვაწი. და იაკობმა გაიგოს საोच्चარი რამ. უნდა მოემზადოს რაცა მნიშვნელოვანია ისათვის, რამაც მისცეს ამ მომთხრობს აუდა, გზა უნდა იმას განსაზღვროს. ნახეთ ეს თხრობა თვითონს და თვითონს და შეიძლება რეზიუმირებული იყოს, მაგრამ ბიბლიაში არის წეო. ერთ ამბავს გუოდნება კიდე ძალიან საინტერესოა. ცოტა თხრობა მიდის იქ, მაგრამ ჩვენ სისტემურად შევხედოთ. ჩვენ საინტერესო ადგილები გადავდოთ. ესაუზე გეტყვის რომ ესობა 2 წოლი მოიყვანა ორი ვექანაანელი და სული გაუწარეს ის ისააკს და რებეკას. ასეთ რამეჯერ ბიბლიამ არის წეს. ბიბლიამიჩის როგორ ვინ არის წოლი აブラამის აბიბლიამიჩის ვინ არის წოლი ისააკის ა როგორ ხდება რა ნიშნები ხდება რა არა ხდება მაგრამ ესავი მარტო ის კი არ არის საჭამად ეს გულიშის პირმშობას რო იმას ისაც და დაცმოს და მე არაფად არ ჩააგდეს ამაზე თავი მაინც რო პირმშო გონია არა გვეუბნება რომ ესავი მართლა ასეთი არატო აი ასე იქ ორציნა და იმითო აქ არ ამთავროს ამ ამ ბალს რომ ჭამას რო და წავიდა და არაფრად ჩააგდეს ყველა ყველას ყველაფერი არა დამატებს ეს საうま ძალიან უცნაური ორציნა ანუ ლოგიკურად ესავის გზა იყო აი ასე ხორცინობა აქედან გამომდინარე ეს საჭმელი კი არა ეს არა ეს არის აზროვნების ფორმა რელიგიური აზროვნების ფორმა შესაბამისად ღირებულებების სისტემის ფორმირების გზა რომელსაც ესავისათვის თავალი რა არის აი ამას მე ძალიან დიდი ყურადღება ეს დაინახა იაკობმა ესავისათვის თავალი ეს ამჭერდება მე არამს და არამს დაჭერდება ღვთის ახורהს რაც ესავ შეჭirdება, ის შეჭirdება ღვთისახურებას. იაკობთან პირიქით არის. რაც ღვთისახურებას შეჭirdება, ის შეჭirdება იაკობს. გავიხსენოთ ახლა, წამოვყვათ. იქნება ეს კაენი, იქნება ეს ვყოთ რომელიმე ຄამისიზა ქვია, თავხედობა და ასე შემგომ, და ასე შემგომ წამოვყვეთ და მე გავყვოთ კიდე გავfstეთ ყველგან სადაც. ბიბლიაში ეს არის ძალიან სიმპტომატური. ყველგან სადაც ამ გზა ჯორედიიდან და ხოლვა ხდება არამართებელი მიმართულებით. აი ღირებულებთა სისტემის შერყევის ნიშანი არის სწორედ ეს პერსონაჟი პიროვნებაა. მერამინდა ეგოისტური სურვილიები და არამც და არამც მოყვასი არამც და არამც ხტესახურება. აი იმიჯნება ეს ერთმანეთის საგანს. აი ან მომთხოს შეკريبة იმდენად კარგად ჩანს ახალი acts-ის გადასახეთიდან. მათი საჯვარედინები და იმდენად გასაგები ხდება ჩვენი მაცხურის სწავლება. რიცაც უნდა ხელ ზღანელობდით და იმდენად იმდენად სრულად დაჭას საშინელება ეგოიზმისა და ამპარტავნებისა რომ აი ძალიან ცხადად ხედავთ მაცხორი ჯვარცმის სურათს და მისესებს თქვენ ნი უახლოდით ხოლმე ყველაზე მთავარსა თქოს თუმცა ალბათ ამ გადაცემაში ვეღარ მოასწრებთ ამას და შემდეგ გადაცემა დაიწყოთ სწორედ ა ისაკის მიერ ქურთხევის მიცემით როგორ მოხდა ეს და თვითონ ეს ამბავი იმენ რამეს შეიცავს მე ამისი ცალცალკე მოყოლა კიდევ ღირს ყველა ასპექტის. თქვენ ახსენეთ და ზოგადად ძველი ათქმა რაღაცა საოცარი ურთიერთობების ნაკრებიც არის, თამავდროულად. ზმებს შორის, ერთი მკლელობი თიცება ზმის, მე ერთ ზმის მკლელობით და ბრავალი პარადოქსი არის აქშიგნით და ჩვენ ვხედავთ რომ ახალი აღთმინდან გადასახედი ძან და ჩვენ ვხედავთ რომ თელი ბიბლიური თხრობა აი ამ პარადოქსული ურთიერთობების შიგნით ინახავს ერთ მтоварხას რომელიც არის მაცხაურის მოსვლის აი ეს ჯაჭვი რგოლი წინასახეებით ავსე და აი ამისი დანახო არის მთავარი სანახავი ალბათ ის რაც ახალი აღთქმის მიმდევარმა უნდა დაინახოს უცნობ ძველ აღთქმაში. აუცნობ. ამას ეილო სხვადასხვა ესეუდაური ეგზეგეტიკაც რომ მესიაში მოაქციოს, რაღაც ინასახები. განსაკუთრებით მეორე ტაწრის მესიანიზმი ცდილობს ამას და ბევრი ბევრი საერთო ხედვა უბრალოდ მე დიდი გაკვ observability წევს შესაძც ქრისტეს შეამოსახედა. პავლოდინიკა ქრისტეს შემოსვაიც უახერხა. გიორგი დიდი მადლობა. нам сообрастью с обзановностью. Спасибо большое. Сегодня годовщинами давиц год скорее тамет. Рогор мииго куртхева, მიაკობმა, ისააკისაგან, ესავის ნაცვლად. კი ბატონო. ძირფასო телемақуrableбо დაგემშვიდობებით. ჩვენ გავაგზავნებთ мамთავარი Яковдзе საубор сейчас сегодня годовщинами. დიდი მადლობა ყურატებისათვის. კარგად ბრძანდებოდით.